Politikuri partiebis წარმომადგენლებმა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების დასახელება დაიწყეს. Თელავში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი ვასილ დავითაშვილია კოალიცია ქართული ოცნების გელა სამხარაული. Მოძრაობა თავისუფალი საქართველოსთვის გიორგი მოსიაშვილი ახალი მემარჯვენეების კი ფიქრია ჩიხრაზე. Რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატებს, მათ თელავში დეპუტატობის კანდიდატი ჯერ არ წარუდგენიათ. Ადგილობრივების უმრავლესობა დასახელებულ კანდიდატებს არ იცნობს, ისინი მაჟორიტარების ოფიციალურ წარდგენას ელოდებიან. Აღსანიშნავია, რომ პარტიებს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების შესახებ განაცხადი თელავის მე-17 საოლქო საარჩევნო კომისიაში ოფიციალურად ჯერ არ შეუტანიათ. ვიცნობ ნაციონალების კანდიდატს მაჟორიტარს დავითაშვილს. ჯერ ყველა პარტია სადა დაუსახელებია თავიანთი მაჟორიტარული კანდიდატი და რავი როცა დაახახელებენ რავი თვალყოს ადენებს და მე გავიგეთ მეწოდინება. კი ვიცნობ. დავითაშვილი, მარა ისიც იყო აქამდის რა და ისე იყრისკენც თუ არა არ ვიცი. არჩენი არ ვიცი. ოფიციალურად რო სადმე წამეკითხოს ან ოფიციალურად მომესმინოს, არ მაქვს მაგის დრო რო გითხრათ სიმართლე რომ მოусმინო. არ ვიცი, ენაცალი, მაგათი არაფერი არ ვიცი, იმიტომ რომ ვას დავითაშვილი რო ჩვენი დეპუტატია, ეგ ვიცი, ხო, დღევანდლამდე არა.